განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა კვლავ ალმათიში არის, სადაც სროლის ხმა, როგორც ჩვენც აღნიშნა, ისევ ისმის, როგორც სახელმწიფო უწყებები აცხადებენ, ეგრეთ წოდებული ანტიტერორისტული ოპერაცია უკვე ახალ ეტაპზე გადავიდა, მოწყობილი არის ბლოკპოსტები ქალაქის თითქმის ყველა შესასვლელთან და გასასვლელთან. დღესვე გავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ესეთი ინფორმაცია, რომ აქციის დღეს ქალაქში შევიდა 20,000 მოქალაქე ქვეყნისა, რომლებიც მონაწილეობდნენ ამარეულობაში და მათი მტკიცებით სწორედ ეს მოწმობს იმას, რომ არეულობა კარგად იყო ორგანიზებული. თუმცა რაც შეეხება გარდაცვლილებს, მათი რაოდენობა იზრდება. სამხედროებს აქვს ბრძანება, რომ ესროლონ ყველას, ვინც კი ვიზეც აიღებენ, ეჭვს, რომ ისინი არიან მოროდიორები, ანაწყობენ არეულობას. ასევე გაიზარდა დაკავებულთა რაოდენობა, უკვე 6,000 ადამიანი არის წინასწარ იზოლატორებში გადაყვანილი. ქალაქის ცენტრში აკავებენ თითქმის ყველას, ვისაც კი ხედავენ. მოქალაქეები ამბობენ, რომ იქამდე მისვლა თითქმის შეუძლებელია. ასევე ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მაღაზიები, რომლებიც იყო დარჩენილი, ბანკების ფილიალები კვლავ გატეხილია, გრძელდება მოროდიორობის ფაქტებიც, იზრდება და არიან დაღუპულები, თუმცა მათი რაოდენობა უცნობია. მინდოდა დამენახა ქალაქის ცენტრში რა ხდება, მაგრამ იქამდე არ მიშვებენ. ისვრიან, ხომ გესმით? ჰაერში ისვრიან და ასე მაფრთხილებენ. ფიქრობ, ამის შემდეგ სახელმწიფო ხალხს უკეთ მოექცევა, დათმობაზე ძავლენ. უკვე წლებია ჩვენი ხალხი ძალიან ღარიბად ცხოვრობს. ქვეყანაში რუსმა სამხედროებმა უკვე ოდეკა, ეგრეთ წოდებული ოდეკაბას ეგიდით უკვე დაიწყეს საკუთარი მოვალეობის შესრულება. ისინი აკონტროლებენ თითქმის ყველა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ობიექტებს, აკონტროლებენ როგორც სხვადასხვა სამხედრო დანაყოფებს, ასევე აეროპორტებს. ცნობილი გახდა, რომ ალმათის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზეც რუსი სამხედროები განთავსდებიან. მოსახლეობა დღეს უკვე აფასებს რუსი სამხედროების ჩასვლას და მათ ყოფნას ყაზახეთის ტერიტორიაზე. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა ეს ოკუპაცია შეფასდეს. ყაზახეთს თავისი მოქალაქეები ხავს და შეუძლიათ თავისი პრობლემები თავად გადაწყვიტონ. ჩარევა საჭირო არაა. ფიქრობ, თავად უკეთ და ნაკლები სისხლით შეძლებენ საკითხის გადაჭრას. ფიქრობ, ხალხმა გაიყვიძა, ასეთი რამ აღარ განმეორდება და ვერავინ შეძლებს 30 წელი დანაშაულს გაუჯელად ჩადიოდეს. დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა ნურსულთან ნაზარბაევის პრეს სპიკერი, მან გააკეთა განცხადება და განმარტა, თუ რატომ დატოვა ნურსულთან ნაზარბაევმა უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობა. მან თქვა, რომ ნაზარბაევმა ეს პოსტი გადასცა ქვეყნის პრეზიდენტს, რადგან გადაწყვეტილებები იყო მისაღების სწრაფად და მტკიცედ იყო სამოქმედო შექმნილი ვითარების გამო.